Compania Georgian Manganese-ის მორიგი დახმარება და ხელშეწყობა სარეაბილიტაციო ცენტრ ორიონის 18 წელზემოთ მყოფი პირებისთვის მოქმედ ორგანიზაციას. Წინა საღდგომო საქველმოქმედო აქცია ფეროშენადნობთა ქარხნის სააქტო დარბაზში გაიმართა, რომელიც ცენტრის ბენეფიციართა მიერ დამზადებული სხვადასხვა დანიშნულების ნაკეთობების გამოფენა გაყიდვას გულისხმობდა. ღონისძიებაში კომპანიის სპეციალური მმართველი ნიკოლოს ჩიქოვანი, ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორი გოჩა ქურდაძე, საწარმოსა და ადმინისტრაციის თანამშრომლები მონაწილეობდნენ. ზესაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში ერთგვა ტრადიცია ჩამოყალიბდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა არასამთავრობო ორგანიზაციების გვერდით დგომა და დახმარება საჭიროებისა მებრ. დღევანდელი ღონისძიებაც ამის დასტურია. ქარხანამ ორგანიზება გაუკეთა ბავშვთა სარეაბილიტაციო დღის ცენტრის ორიონის ბენეფიციარების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვას. ჩვენ დაუთმეთ ფართი სამართველო შენობაში და ვეხმარებით მათ მიერ წარმოდგენილი ნიმუშების რეალიზაციაში. იმედია, რომ მომავალშიც პროდუქტიულად გაგრძელდება ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნისა და სარეაბილიტაციო დღის ცენტრ ორიონთან თანამშრომლობა. Акციის პერიოდში გაიყიდა ყველა ნამუშევარი. Პირველი ის არის, რომ შეშიმო პირებისათვის ეს არის ჩვენი მხრიდან ძალიან დიდი დახმარება, იმიტომ რომ ისინი უკვე საზოგადოებაში აღიქვამენ სრულფასოვან წევრებად თავიანთ თავს და არ აქვთ რაღაც შეზღუდული განცდები და აქედან გამომდინარე მათი ნაშრომის დაფასება მათთვის პირველ რიგში და ჩვენთვისაც საკმაოდ სერიოზული კარგი მაგალითი იქნება. Tel საზოგადოებას ვფიქრობ, რომ კარგი აქცია არის და ყოველთვის მონაწილეობთ, ყოველთვის მიესალმებით და ჩვენი ქარხანა ერთ-ერთი მოწინავეა მაგ საქმეში. Ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თანადგომა საწარმოს თანამშრომლებისა და ადმინისტრაციისგან ახალი არ არის. მსგავსი მობილიზაცია კი გულია ჭუმბაძის თქმით, ცენტრის ბენეფიციარებისთვის მოტივაციის საფუძველია. Სასიამოვნოა ის, რაც აქ დღეს მოხდა. Უპირველესად ეს ჩვენ შევათანხმეთ ფერომანგანეზის დირექტორთან, გოჩა ქურდაძესთან, შეხვდა არნახული ენთუზიაზმით, არნახული, ესე იგი, საოცარი სითბოთი დაგმოხდა და მოლოდინი თავისთავად გამიჩნდა. Გამიჩნდა, მაგრამ ის, რაც აქ მოხდა, ეს ყველაფერს გადააჭარბა. Მე კი არ მიკვირს ამ ქარხნიდან რაიმე სასეკეთო ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ ის, რაც შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ცენტრის მიმართ გაკეთდა, მე მხოლოდ თავდახრილი და მოწიწებული მადლობის მეტი სთქმა არაფრის არ შემიძლია. მხარეები იმედოვნებენ, რომ ორმხრივი ურთიერთობა და თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება.